მოგესალმებით, მეგობრებო. ჩვენ ძალიან ჯეტია ხუთი პოლიცია კრიმინალის წინააღმდეგ სახიდას დაედა. ბარჯან. მოკლედ გახნო სახიდა. ერთად. ნახდება. ერთხარია პოლიციელი, მეორე არის კრიმინალი. კრიმინალის მიზანია რომ მოიპაროს ბანკები, დღეს აი ესეთი მიზანი იქნება. ლეგო ბანკების მოპარვა. რუკა გვაქვს. აი ესეთი აი ნაწილში იქნებით. აი მხას არ უნდა გავწეთ და აი ეს მონიშნულები არის აი ეს ბანკების ადგილები. რა სამი ლეგო ბანკანა იქნება და მიზანია რომ მინიმუმ ორი მაინც მოიპაროთ. მოკლედ, ვინც უფრო მეც მოიპაროს, ის იქნება გამარჯვებული საერთო ჯამში, სამი რაუნდიდან. პოლიციელი კიდე მაგმანხენტიმის ისდაც ახლა ზახიდა დადის რა. ხო, კრიმინალი ხედავს პოლიციას, პოლიციელი ვერ ხედავს კრიმინალს, ამიტომაც ახლა გათი შეხაჩენ ჩემი ხედვა და ბაზა უნდა ავირჩიო სად იქნება. მოდი აი ეს ახლა სადაცო პრინციპში აი ექიდან აი ექ უნდა მოვიყვანო ხოლმე მანქანები და აქედან წავიყვანო ხოლმე. მე შემიძლია ახლა შევიცვალო ჩემ პერსონაჟი, გადავიცი ბოტად მაქსიმალურად თუ სახიდა ვერ მიხვდეს ვინა ვარ. ვერ მიხვდები. ბოტური მანქანასაც ავიღებ. საერთოდ ვერაფერს ვერ გაიგე. იცი შემოვიპარებით აგაცლი მაგვანქანეს. ვერაფერსაც ვერ გაიგებ რა. თუ შეგაიგე გაიჩიო. არიო. ჯო, უკვე 3 2 1 რა. 5 წუთი მაქვს იმისთვის რომ მოვიპარო რაც შეიძლება მეტი მანქანა. ნახინდა თუ დაინახა რომ ვიპარო მაგას მოდის მსჯახება. მის სიგნალებს გიგივი რაღაცა რუკაცა და ვერ ვიპოვ. რანაიეთ, არა და ვერ. აგი ვიპოვებს, ცეს. გაჩვენებს ახი წადარი ბანკანები, როგორ არის ბანკანები, რა ბანკანებია გაჩვენებს გქონდა. არა, არ მინდა კაცო ნახავ მე თვითონო რაუნდა მაგის ნახვასო და. უნდა თურმე. დომებია. დომებია თურმე. საქმე ჩივდება. ხედო ხო არ გაჩარტილი შენ რაღაცა. შე დადიხა ძიღოს ხედო. ხედვა? ნუ. ხედვა გავთი შეკაც. და კაი. მაგასა ჯობი. ის თუ გათიშავ, მაგასა ჯობია. ძალიან კაი. უბრალოდ მესამე მანქანა შეიტან და ა. ოკეი, ნუ. რასაი? ზე. რა კითხებია უკვე? მაკვივე. მაკვივე. ისე მაკვივე, რო ერთი მანქანა წავიყვანე უკვე. აი დაიყვანე? ოჰო, დაი ჩავჯიკი, ხა ჩავჯიკი არა. აა, უნდა გამოსრო. ეგ არის, იო, წავედი, გავწდი ტერიტორიას უკვე. აღარ ამეკიდები. აა, ხედავ შენობა შენ. მე გასცენილი ვარ ტერიტორია. მე ეს კი დავინახავ. დაინახე. სკინი დავინახე შენ. მანქანის კიდე პრობლემა, სკინი შეცოსრეო. აი ესე იგი ეს პირველი მანქანა რადგანაც წავიდა დამჭა 2 წუთია გასულიღა და ძმა მათხო ის მანქანა რა. ის მანქანა ჭირდება სასწრაფოდ. წავიდა. ვაი მე ხა მაგარტული მანქანები დარჩა. კი, აბა რა გეგონა. მაგარტული მანქანებია დაშენილი გახნო რა. ორივე ჩემს გვერდითაა რა. და 3 წუთი მაქვს ამასობაში. აი, მეც ეს ასე მომიჩნა. მანქანები გავიღო რამენაირად, გამიგეთ, რამენაირად უნდა მივახცია მაგ მანქანებამდე. ესეც ასე. რამენაირად. ორმე უნდა მივახლოს. აკა მანქანა. ესად გიძეა ესად გიძეა მენაი გიძე პროსტა ოკედან შეხვევა მიხვევა გახვევა რა გახვევა მიხვევა ისაო რა გახვევა მიხვევა ის ღეი ხელა კაცი გახვევა მიხვევა რო სიმღერა იქნება ეგ გდოს რა ხდება საერთოდ ას ფიქრობთ არის გახვევა მიხვევა სიმღერა თუ ვერ დრესდება რაც ხდება ძმაო აქ და საერთოდ ყველა ის ძიო ვიბი. აქ და ბოტა ძაბულობები. ო. ნიუ ზულიამ ბები აი. ო. ნიუ ზულეს. ის. სულ კამერა კარგად არის ვითო. აუ სრიალებს რა. მაგარი სრიალა მანქანა. იმენა ეგრე. აა.
ჩემ რაც ანგირი ვაქაურობას რე საკეთი აკხარ იში ხარ იმენა რა ენდლებს სიარული შეიძლება ახი შენდა ფუშ მეორე ბანკიდან სამოვიდე ერთი წუთი მაგიხლა ახთი ბახახნა რა თქვილას მოძი არა სად იყავი შენობა შენ დაინახე როგორ გადავხტი მან კიდე რა ვიმალებოდი მან და არ ვიყურებოდი მერსთან მაბზე ხედავდი რა ხოლოს იყავი და სი ე ვიყოცებ ჩემ წინა ლეგოს მანქანას დაეჯახა გიჟია ასაკეთ ჯა უფო კაკას ის ვიყოცა დამიხმარება რომ მესამე მანქანა მოვიპარო ძიო მესამეს ვერ მოიპარავ ვერასდროს გორო ვერასდროს ვერასდროს მოვიპარო ასაპი ვერასდროს ვერ მოიპარო ასაპი რომ მოვიპარო შეთი სუმადიდე კი ვერ მოიპარო ცოტა გაიარე გამოიე აა დროს გავიდა მაგრამ აი მოდი სადოს პოსტა სად სულ აკუნდა იყო ესა ხა რა ისა ვარაბა ესა ხარ ოი გავა ნიცო ზუსტად გავარკვევ ხა ნიცო რატო აა იარახს რატო ვერ ვიყინებ ამ მანქანაში ე ვიყინე ო დანე თუ ვიყინებ ია ოზიერო იქეთე ხე როგორი უნდა გამოიყენა ოხ, ერთი წამი. ეხა ხო ვიყენებ. ხო. სროლა დაიწყე ქალაქში? ო, ძმო. ამიტომ გაგიშდა ყველა. კი, კი. დარვის ხალხი გიში. ჯიჯი დარვისა. ხო და გაჩ! მერე მანქანა. მერე ვიდიხარ ტრეილერი. ოპტიმუს პრაიმი. ჩემი. კენ მაინც გასულიყო. დავი, აბა ხე შენ ნახო რა გამოგიო თუ მოიპარო. ერთ მანქანას მაინც თუ მოიპარო. მაგრამ ვერ პროფესორ მოიპარო და ნახავ რაც მოგიო. კრიმინალო. იო, მე მზადდوار დახით. ახლა ჯავჯევიში პოლიციის მანქანაში რა. შენ მზადხარ? აი, დავიწყე მე. დავი, დაიწყე? მე დრო არ დავიწყე, არ ნიტყა ვიწყე. დავიწყე, დავიწყე. აუ, რა ვიტოჯიქი მანქანაში როგორ დაჯიქი შენ? რატო უჯდები? ძლივს დაუჯექი ხო და მეც. შენ მანქანაში უშვებ ეს მანქანებში პაროს. ერთი წელია მანქანაში. ოპა, შო, ჩარში ხა. აუ, ჩარში ვარ. აქედან ახი გადაონგრეს, მიტაპი, ყველაფერს ვანგრე, ოღონდ მანქანები არ მოიპარონ. ყველაფერს ვანადგურე. ოპა, გიპოვეს ახი. გიპოვე. ესე რა ხო? ეე გოა ძმო. მე ასაპირები. ესეც ასე მაშინ. აი, ხო მაკლარენი. ო, აბა რა გიგონა. იარახი რატო არ მაქვს? ა მართლა არ არის ხო იმეში იარახი, მეთქი რა ხდი? ხო და მაგას ვიძახი, გავგიჟდი ერთი წელი. ოპო. ხდი ხო. მე თავი უკვე რა ხდი? გაიგე შენი ამბე. კრიმინალი ხი არის. ვაი, პარე უკვე მარცხა მანქანა? ო, აბა რა. რამდენია? ნუ ერთი მანქანა რა წაგებული. ერთი მანქანაც კი. ერთ მანქანასაც კი არ დაუტოვიეთ. აუ, პორში დაუგია მაინც. აი სიტი, შუჩუმოთი პორში. ასე ვიყერა ვიბნები მე. ოდის მე შენ ყველა მანქანა წაიყვან და არ ამბობს ერთი თუ წაიყვან. ეგეც საფიდა, მაგრამ მე უხარია მოვიპარე. აკეთეთ რა, ყველა მოიპარავს. გამარჯობასაც ვარ ამბობ. გამარჯობასაც ვარ ამბობ, არა. აკეთეთ. აა. ეგე, გიგონა. რა ხდი ბიჭი? რა ნული საერთოდნება? ნული საერთო უბრალოდ. ოპა, სახით. ასაკით. არა, მაკრონ შეცვალა. გასაიმენ ეს ტიპი. აუ, სმატული გაუშვა თუ რა ხდი?
მე მოწყა და ადგილი და ამბე რაღაც ამანკა რაღაცა ჭირს რაღაც გაუფუჭე სანამ ჯალგიდებოდი გაუფუჭე ძალით რაღაცე აბა რა გეგონა ფიჭო ვერ მოვიპარე რა ცუ დროს მოხვედი ე ჩაირბინე უც ჩაიქრია ლოც ორი წუთი ნახევარი აქ ჩამოს ვერ მოიპარავ ის ორი მანქანა იქნება ჩემი მიდოში ვერ წაიღებ აქენა ვერცით ვეჭველი უეჭველი თან აი, უკვე. სადაა ის რო? აი, აქ არის. ვერ ვიმახსოვრებ ამის ადგილს. აა, სია ეხავს. ო, ეგ ერთი ისე გაკეთებული რო კაცობრიობა ვერ ხვდება რა. კაცობრიობა გამიჯი. გაგიჟე კაცობრიობა რა. გაგიჟებული დადის. აი, ხო, რა პროფესიონალი პოლიციელი ვარ ბოლო. იდეალური. ყველაფერს ვაკონტროლებ. ამ სამის მილიონი დიში უბრალოდ შანსია რა ვიმე მაქინენ ერთი მანქანა მაინც წავი აი როგორ ჩაჭიდგაი ანე არა შენობაშია ვერ დავინახე არა ვიჩი კიდო ვიყავი მენე დაგელოს კარები ღია როგორ ქონდა აბა თუ არ ქონდა ღია ქონდა ხო კარები თან ვიჩო ვერ დაინახე შენ. კარებს და უყურებდი მე ღია თუ იყო მეთქი არიჯდებოდა თქოდა. ბიჭო ამაცალე. იო მესამე მანქანას ვერ წაი. ვეჭლი. სიარე. ნული კაცი. რო წავიყვანო. გაგიჟდები. ნული შანსი. რო წავიყვანო. და აყენე თეთრი ჰამერი. მონა შეცა დათა. დავინახე თეთრი ჰამერი. დაინახე. ვერმ პოულო ჯერ ხო იცი? ო, ვერ პოულო ვაფშე, რომელი ხა? ეს კი ხდებიო, და ნავათაც კი ვერდი. რომელი შეიძლება? ცუდია, ძმაო, ეგ შენ თვის. რამდენი წუთი დამჭა? 10 წა. არა, ცუტაცე. ეს ახურ. აი. აუ, შეთვალცი მანქანა გავტეხე და. რა შემთხვევაა? ხი და. განძი ხა? წადი წაშალე, ჩვენ მოიწენა თამაში. ა მანდი ჩემ გვერდის იყავი და აი დაგინახე დადი ხარო. დავიდა მესამე რაუნდი რა. მიდი ნახოთ რა გამოგიო. მესამე სამივე მანქანა წავიღო ნეკო ხო წამში. ეგა ზათხარს ახი. ო დაიწყო მაშინ დრევე და ნახოთ რა გამოგიო აბა. ნუ სამივე მანქანა ჭირდება რა. ლოვარიენჩი. სამი მანქანა როგორი უნდა მოახიხო. სამი მანქანის სამყარო. გუშილი ვარ ეგრე მოახერხო. არ შეიძლება ძმო არ გითხრის ახლა. არ შეიძლება სამი მანქანის წაყვანა თუ რა უნდა ეთქვა. კონკრეტულად. ეს ხარ? აუ, შეო, ის მალე გურიპო. ის მალე რა მიადო. აუ. მართლა შეხავ? არა. სიმი გაი. აუ, ეს შენ ნახარ. აუ. ეს ხო არ ხარ? აი შეხوار მითხარი პირველი მანქანას, მინც არ გიტყვი. ჩვენ თვითონ გაიგე რომელი მანქანა მოიპარე. ეს ხარ ხო? ხო, ეგავა. კაი, რომელი მანქანა იპოვე, რომელი მანქანა იპოვე? ეს ერთი. რომელი მანქანა იპოვე? ერთი. რომელი ყველა? რომელი მანქანა? რომელი მანქანა იპოვე რომელი სამივე სიყარა ვარმა ინტერესებს უბრალოდ სამივე ჩემი გახდებო სამივე ჩემი არ არის მო აა ეს იპოვე მოიპარე კაი დამჭა ეს მაშინ სამივე მანქანა ჩემი ხდებო აუ ისე მალე ბიჭო რანაირი ჩაცმულობით დადიან ეს ეს ახარა ხა აუ სიო თუ გონია ხო მოი მე მე კაუ როგორ ვარ ეგ როგორ ვიქნები
დაგეჯახი. აუ პროფესიონალი. არა ვარ მე იქ და აგავა. აა ეს ხარ, ეს აა ეს ხამერი. Вообще, მან არა ვარ, ავი მაქინა დავიწყოთ, მან არა. სატაყარ Вообще. რა ხამერი, სად პოულობ ხამერი საერთოდ? აა ეს რისი მიხედვით ნახულობ ხამერი, არა ხამერი. როგორ აი ეს ხარ უიჭველი, აუ ესეც არა ხარ. არა ვარ ძმაო. ხამერი გეკნა. შმერე მაგასაც ხო დავეჯახე. არა, არა, ეს გვერდი ჩაგია. დაჭირობოდა თუ პოლიციელი კრიმინალი. ოპა, ეგ არის. ეგრე რა ეგ არის? გადავარდი სადღაც. დაუკეჭახე. ეგ ორი დაჭახება, ეგ ჯახება ყველა პოლიციელი. ე, დაგეჯახე ძმაო. არა, ძმაო. ეგრე ან სამართლიანობა. ეე შენ ასაკეთებ. ეგ არის დაგეჯახი. სხვანაირად როგორ დაგეჯახი? ასაკეთე, აუ ჩეთებსი კენი რაც. თუკა გიშდი ძახი. დახილო მოვალე ხარ მაინტერ. აკამი. რატო, რატო? აბო რატო? რა მიწოვი? მე დაურღვიე, მე გამომიკინსავა რა იქნება? არაფერს არ აკეთებ. აუ გაროჩე. სულ გაგიჟდი რა. ისე შეგეშინდა რომ წაგიგებ გაგიჟდი. შიში, განა ხარიჩია გაკეთო რა. აშილება. ქუშე იძლა ეგეთ. მიტაჭიხება. ადამიანი დაიჭახება. ნუ და კედელში ასკრა რა, კედელი მე დამეჯახა. კედელიო რა. აი ეს ხარ. სიო, ეგ რა ის ხარ? აი როგორ შეიძლება ეგ ვიპო იყო ვიგაცა? ო შიში ვარ თუ რანაირად გონი ვარ ოი მე სხარ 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 ორშე აიღე უკვე დაო ორში აი ეც ერთ შევა მოწმობა ვეჭველი აუ აიღო მართა პორშეც აიღო ყველაფერი აუ ყველაფერი წავი და პორშეტი მაგის აუ კაროჩე რა მაგანებმა ჩიტერუ მოტრიალებებს თავშენ მენდა მიხარია ბიეჯახა და ჩეთებს ყედეს ნიბიევი აა გამოიჩევი მას ისე მალე როგორ მხედავ სადაო? ხედავ შენ ბოშინა, რუბიკი არა. ეტო როგორ ჩერტუ? კი. აუ რა. აა დაგეჯახი. და დაგეჯახი მინდა. იდიალ ჩაგია. სათი კომენტ ეხა იყო დაჯახება. აუ ამან ბიჭოვი არაფერი დამიშავები. ლეკომან ხალე რომ უძდება ამ ხელ. გოა, მან როგორ შეეთქი? მეთქი ვერ შეეთეო. ვაი, აი, ასინდები რა ბიჭი. თუ კაი დანდიბი და ზახიდი ხო შეხრებ შენ დიდი შაბახი.